ხეს ყველა ადგილი გადაკეთებულია და პარკებს ადგილას აღენია უბრალოდ. Dekemberi არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე. Ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ ვაკეთებთ აქცია Performance. დღეს თქვენ ნახავთ, რომ რუსთაველზე გადაკეტილია პარკინგის ადგილები და ამ ადგილებზე აყენია ეტრები და ერთადერთი ადგილი, რომელიც არის თავისუფალი, არის მხოლოდ ეს ადგილი, სადაც სპეციალური შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებისთვის გამოყოფილი პარკინგია და მხოლოდ ის არის თავისუფალი დღეს. აქციას მოსახლეობა ტელევიზიის საშუალებით 3 დეკემბერს იხილავს დეტალურად, თუ რას გულისხმობდა, რა შინ არსებობდა და რა ხდებოდა. ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, აკვირდება თუ რა ხდება. ბანკები ცდილობენ, რომ გააჩერონ და მას უჩნდება რაღაც აზრი თავში და ეს ალბათ კარგია, რომ ადამიანს კითხოთ, თუ რას მიკრობენ ისინი. ანუ ეგ ეკითხებით ხოლმე ამას მერე მას თუ კი ადამიანთან გვაქვს გასაუბრება და ისინი ბიზი არიან ხოლმე, თავიანთ აზრებს თუ რას მიკრობენ ამ აქციასთან დაკავშირებით. მოდიან ადამიანები, ბევრმა მათგანმა სცადა გაჩერება და უნდათ რომ ეტლები გადაწიონ და ამ ადგილას დააპარკირონ და ცდილობენ ყველანაირად დაიკავონ ადგილები და დააპარკირონ. Organizator გამოვიდეთ, აკვირდებიან გამოდელების რეაქციას ხო და შენ თქვა თაი როგორ თქვა რა აქცია არის? ძალიან მაგარი აქცია, Facebook-იდან გავიგე და სახში მივიდიოდი, ჩამოვედი ავტობუსიდან, რომ მიადგინე მინდო და მოსმო და ორგანიზატორს ვთქვა მადლობა, რომ ძალიან ორიგინალურად არის გაკეთებული ეს პრობლემა, რაც რეალურად საქართველოშია დღეს. არა მარტო შეზღუდული შესაძლებლობის პირებს ეკრებათ გადაადგილებას დროს პრობლემა, არამედ მოქალაქეებსაც ტროტუარზე გისიგნალებს შე შემთხვევაში, რომ გაიარე, უნდა გაატარო მანქანა და ძალიან მაგარი აქცია და ვის მოიფესაო. თუ კონდეს თავის ადგილი. და თუ პარკინგის თუ? პარკინგის. დასაჩერებელი. მე ეგეთი ის, ხოი. მე მგონი ეგ იქნება. როგორ ვთქვა, მე აი ეს საკითხი პრობლემა თბილისში არის, რო ვთქვა. არის. არის ხო? ყველგან. და მიესალმებით ესეთ. მიესალმებით. ძალიან კარგი. Ну проблема мам надлуда актуальная, потому что в ширшем случае ухედაв ხოლმე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პარკირების ადგილას მანქანებს ავტომობილებს აჩერებენ ხოლმე. Ну, არის კატეგორია, რომელიც არ აჩერებს, მაგრამ ძირითად შემთხვევებში მაინც ძღოლები აჩერებენ. Ну, გამჩემი ასე. Да, პარკირების პრობლემა უნდა მოგვარდეს კალაში, потому что ძალიან ბევრი ავტომობილია. Да.